მარიამ, იქიდან გამომდინარე, რომ შენ ხარ ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოლოგიური ცენტრი არგიას დამფუძნებელი, გექნება ალბათ გასახსენებელი ვთქვათ, რა იყო შენთვის ყველაზე ისეთი ემოციური შემთხვევა ან ისტორია პროფესიულ ცხოვრებაში, რომელიც აი ესეთი ყოველთვის გემახსოვრება. ძალიან საინტერესო კითხვაა. გულწრფელად რო ვთქვა, ცოტა ინტიმურია, მაგრამ ერთ-ერთი რაც მახსენდება, ახლა პირველი რაც შეიძლება ვთქვა, მუშაობდი ბავშვთან, ეს დაახლოებით 1 წლის წინ ხდება, რომელსაც ეპილეფსიური შეტევები ჰქონდა ხოლმე საკმაოდ ხშირად. და ერთ-ერთი ესეთი შეტევის დროს, როდესაც ცალსახად პირველადი დახმარება აღმოვუჩინეთ, გავაგრძელეთ თერაპიები, იმიტომ რომ ფაქტობრივად მიუჩვეულები ვიყავით, რომ თითქოს საათივით იმ დროს უნდა მომხდარიყო ხოლმე მსგავსი ფაქტი და ეს ყველაფერი რომ დამთავრდა, შემდეგ ბავშვი მეკითხება, რომ ხომ კიდე მოხვალ? ხომ კიდე მოხვალ და აი საიტყვები იყო, რომელმაც საბოლოოდ კიდევ უფრო მეტად განმიმტკიცა ის, რომ შენ კარგ ადგილას ხარ, სწორ ადგილას ხარ. კი, რა კარგი პროფესია გაქვს. ძალიან ნამდვილად ისეთი აღსანიშნავი ამბავი არის და მნიშვნელოვანი არის, როდესაც პროფესიული თვალსაზრისით ხვდები, რომ საჭირო ხარ და იქ ხარ, სადაც უნდა იყო.